მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანისგან ინფორმაცია, თუ რას იკეთებს გთავაზობთ სამყარო წინა საახალწლო დღეებში. ნახოთ აბა, წინა საახალწლო დღეებში რას იკეთებს გთავაზობთ. ვა ვნახოთ. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ამ წინა საახალწლო დღეებში. რას იკეთებს გთავაზობთ სამყარო წინა საახალწლო დღეებში. ინფორმაციას მოგაწვდით ორ ვარიანტად. აგრეთვე მომწერეთ თუ მოგეწონათ ტრანსცენდენტური თამაშები და გავიმეოროთ ხოლმე. ესე იგი, ორ ვარიანტად მოგაწოდებთ ინფორმაციას, თუ რას იკეთებს გიგზავნით, რას იკეთებს უნდა ელოდოთ წინა საახალწლო დღეებში. აბა ვნახოთ. პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ აბა. გამოვატრიალოთ. პირველი ვარიანტისთვის რაღაცა კარგი ამბავი. კარგი ამბისთვის უნდა მოემზადოთ ჩემო კარგო. დაფარულია ინფორმაცია, მაგრამ ეს ინფორმაცია შეიცავს ფრიად კარგ ამბავს, სასიხარულო ამბავს. რაზედაც ჯერ აზრზედაც არ ხართ, შეიძლება რაღაცა მინიშნებებით გრძნობდეთ, მაგრამ აი თელი თავისი სისავსით ჯერ აზრზედაც არ ხართ. ისეთი სიკეთე და ისეთი სასწაული რაღაცა გელოდებათ თქვენ წინა საახალწლო დღეებში. აბა ვნახოთ მეორე არკანიც რა სიტყვის. აბა ნუ ამოვიდა უზარმაზარი პოზიტიური ემოციები, დაკავშირებულია პირდაპირ აი ალბათ თქვენ შეფიქრებულ პიროვნებასთან, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ვალეტი გული, მისი გრძნობები, თქვენ ორნი და შემდეგ თქვენი მისი ჩანაფიქრი ვნახოთ აბა, ჩაფიქრებული პიროვნების ჩანაფიქრი თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ რას ფიქრობს თქვენზე. ოჰო, სასწაული ნახეთ. სასწაული ჩემო კარგებო, ნახეთ. ერთმანეთს მიეწყო აი ეს სამი არკანი. დაფარული ინფორმაცია, რომელიც თქვენთვის ჯერ არ არის ცნობილი, მაგრამ ამის ნიშნებს გრძნობთ უკვე, თქვენი შეხვედრა წინა საახალწლო დღეებში და აი პირდაპირ ქორწინების, ეს არის სამი არკანი, ქორწინების მინიშნება. ან შეიძლება მეორე ვარიანტიც იყოს, რაღაც გაცნობა, ახალი ვიღაც ახალი პიროვნების გაცნობა და ახალი ურთიერთობის დაწყება. აი ესეც შეიძლება, ახალი ურთიერთობის დაწყება. და მოდით აბა შევეკითხოთ, რა პერსპექტივები ექნება ამ ურთიერთობას. აი მართლაც რომ სამყაროს საჩუქარია. რა პერსპექტივები ექნება ამ ურთიერთობას, ვნახოთ აბა. რა პერსპექტივები ექნება ამ ურთიერთობას. ცით, რამდენი ხანიც იქნებით, ნუ იქნებით კარგად. გესმით, კმაყოფილი იქნებით, მტკიცე გრძნობა იქნება, მაგრამ აი პერსპექტივა, აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივაზე, ვა ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ამაზე არის საუბარი, მითქმა-მოთქმა. იქნება ბევრი საუბარი, ჩარევა ადამიანების, თქვენ ზურგს უკან, ბევრი მოშურნე. მოდით იცით, ნუ გადავახტებით მოვლენებს, ხო? ნუ გადავახტებით მოვლენებს, თქვენ გელოდებათ აი ესეთი დიდი სიხარული, რაღაც ახალი, ძალიან კარგი, საინტერესო ურთიერთობა. პირადი საკითხები, აი ესეთი ამოგივიდათ თქვენ. შეიძლება ითქვას, რომ უნდა ჩაითვალოს ეს სამყაროს რაღაც საჩუქრად. მოდით ვნახოთ ახლა ფინანსების მიმართულებით, ხო? ფინანსების მიმართულებითაც ვნახოთ ახლა რა ხდება. ვნახოთ
სამყაროდან, რასაც უკარი მოდის. ფინანსების მიმართულები და ვნახოთ, რასაც უკარი მოდის სამყაროდან. აქაც ესეთი ინფორმაცია ჩანს. დახურულია ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ შემდეგ. მოდის თქვენკენ ეს ინფორმაცია ძალიან მშვიდად, ძალიან წნარად. და აი ნახეთ ფინანსების თვალსაზრისით, სიახლეები შემოდის თქვენ საქმიანობაში. აქაც საუბარი, რაღაცა კარგი საუბარი, რაღაც თქვენ წარმატებაზე თუ რაღაც, აი თქვენს კარგ ფინანსურ მდგომარეობაზე და კმაყოფილება ჩანს. და ვნახოთ, აბა ასე ინტერესოა, მოვიდა ქალბატონი. ალბათ თქვენ ხართ ეს, ხო? თქვენ ხართ აშკარად ახალი რაღაცა წამოწება. ახალ საქმიანობას იწყებთ თქვენ. თქვენ საქმიანობაში შეიძლება ეს იყოს ახალი ბიზნესი, ახალი საქმე, ახალი სამსახურიც. ესეც შეიძლება, ახალი სამსახური. ესეც არ არის გამორიცხული. ეს ფინანსური თვალსაზრისით. მოდით ნახოთ ახლა. აი ჩანაფიქრი, თქვათ, რასაც ელოდებით თქვენ, ნუ რა ვიცი, ძალიან დიდი სიხარული კი ამოვიდა პირად ურთიერთობაში. თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ, აბა, რასაც ელოდებით თქვენ წინა საახალწლო დღეებში, აბა ვნახოთ. წინა საახალწლო დღეებში, აბა ვნახოთ. აქ გამოვიდა სტაბილურობა იმ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. პარტნიორთან დაკავშირებით სიყვარული და აი აქაც ამოვიდა რაღაც ურთიერთობის დაწყება. არა, ნამდვილად ვიღაცას გაიცნობთ და ეს იქნება სტაბილური ურთიერთობა. დიდება უფალს ნახეთ. აქაც ამოვიდა დაოჯახების კარტი პირდაპირ. დაოჯახების, აი პარტნიორი ბუდეს ქმნიან, აი ეს ფრინველები და ეს, ნუ მეტაფორული შინაარსის არკანია. აქედან შეგვიძლია ჩვენ დავასკვნოთ და გამოვიტანოთ ასეთი აზრი, რომ ეს ურთიერთობა არის ძალიან პერსპექტიული ურთიერთობა და შეიძლება დაოჯახებითაც კი დაგვირგვინდეს. დიდი ალბათობა, დიდი პერსპექტივა. მოდით აი ეს ორი არკანი დასკრინეთ და შეინახეთ. რადომაც არა, რომ იმუშაოს ამ ინფორმაციამ, ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ეს პირველი ვარიანტის ინფორმაცია, თუ რას გიმზადებთ, რას საჩუქარს გიმზადებთ, რას იკეთებს გიმზადებთ სამყარო წინა საახალწლო დღეებში. ძალიან კარგი, კარგი ინფორმაცია იყო. ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის, აბა. მეორე ვარიანტისთვის, რა სიურპრიზებს, რა სიკეთებს გიმზადებთ მეორე ვარიანტელებო სამყარო. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტელებო. ნახოთ, აბა, ცხრიანი, ღვთის საჩუქარი, რაღაც ბედნიერების თაიგული ჩანს, ბედნიერება, კმაყოფილება. აქ ჩანს მელაკუდა, ნუ ამან არ შეგაშინოთ. იმიტომ რომ დიდი ის არის ენერგიების ხარჯვა, აი ამ ბედნიერების მისაღწევად, გესმით? ეხლა მართლა ისე ხომ არ არის, რომ სამყაროდან ესევე ჩამოვარდეს ბედნიერება, ხო? თქვენც ხომ მიგიწვით წვლილი, ქმნით რაღაცას, ხო? თქვენი ურთიერთობებით შედგება ეს ბედნიერება თუ რაც არის. თქვენც, აი თქვენი ძალისხმევა ჩანს, უზარმაზარი ძალისხმევა იმისათვის, რომ რაღაცას მიაღწიოთ და ამას თქვენ აღწევთ. და ეს არის, ეს შეიძლება ჩაითვალოს სამყაროს საჩუქრად. აი ნახეთ. აბა ვნახოთ. აი აქ ამოვიდა. აქ ამოვიდა აი ესეთი არკანი ბედნიერების, რომელსაც მოაქვს აი ესეთი ინფორმაცია, ძალიან კარგი ინფორმაცია, ხალხმრავლობა. ეს სავარაუდოდ არის, ჩვენ ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე, ხო?
აი ნახეთ, აი ნახეთ, როგორი სიძლიერე, როგორი ენერგეტიკა ჩანს და ემოციები აგრეთვე, ემოციები. და ჩანს აგრეთვე აი ეს არის დაფარული ინფორმაცია, ნუ რაღა დაფარულია, ფაქტია, რომ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ჩანს ასეთი ბედნიერი რაღაც ძალიან კარგი კარტები, მაგრამ აი ეს ინფორმაცია, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია ბედნიერებასთან და აი ეს ამითი დავასრულოთ. აუ, რა კარგია. აი ესეც ამოვიდა, გაჟღერდება ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია თქვენს ყურამდე მოვა და ეს ძალიან დიდი ბედნიერების ტოლფასი იქნება თქვენთვის. მართლა სამყაროდან წინა საახალწლო დღეებში პირველი ვარიანტისთვისაც და თქვენთვისაც რაღაც სასწაული სურპრიზი გელოდება თქვენ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, შემოკარგებო. Да, каргия, мне сокор михარია ხოლმე ასეთ ინფორმაცია. შემდეგ ნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსებთან დაკავშირებით აბა ნახოთ როგორ ხედავს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარგად ხართ, მეგობრულად ხართ თქვენ ფინანსებთან დაკავშირებით. სტაბილურობა და ყველაფერი კარგად ხდება, კარგად მიმდინარეობს. ესეც ინფორმაცია არის დაფარული, მაგრამ მალე გაჟღერდება და მალე დაინახავთ თქვენ ამ ინფორმაციას. პრინციპში უკვე ხედავთ კიდევაც სიძლიერე. ძლიერად, თქვენ ძლიერად გრძნობთ თავს ფინანსებთან მიმართებაში, ძლიერად და დამშვიდებული ემოციებით, რომ იცით, რომ აი ასე იქნება. თუმცა იცით რა არის, აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ თქვენ საქმიანობაში დიდი ენერგია გაქვთ ჩადებული და იმიტომ ხართ დარწმუნებული ასე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თან თქვენ გფარველობთ აგრეთვე, იცით რა არის, აი ფულის ენერგეტიკა, გესმით, ფინანსების ენერგეტიკა რაღაც ტრიალებს თქვენთან. აი ეს არის კიდევ თქვენი ინტუიცია, გარდა იმისა, რომ თქვენ ხილულსაც ხედავთ, თქვენ ხედავთ აგრეთვე ინტუიციაც ძალიან განვითარებული გაქვთ, ქვეცნობიერი გაქვთ განვითარებული და ხშირად გეხმარებათ კიდევაც აი ეს ქვეცნობიერი რაღაც მესამე თვალი, რასაც ვეძახით ხოლმე თქვენ მესამე თვალს. და ესე იგი მეორე ვარიანტისთვის ზოგადად როგორ ხედავთ წინა საახალწლო დღეებს, აბა ვნახოთ წინა საახალწლო დღეები. ზოგადად მეორე ვარიანტისთვის წინა საახალწლო დღეები. პირდაპირ კავშირშია რაღაც ურთიერთობასთან, რომელიც შეიძლება ეს იყოს ახალი ურთიერთობა, შეიძლება ეს იყოს რაღაც განახლებული ურთიერთობა, ყოველ შემთხვევაში რაღაც კარგი რომ მოხდება, ეს ფაქტია. პირდაპირ აღსანიშნავია ეს პერიოდი აი ამ ურთიერთობით. აი, მოდის თქვენკენ რაღაც ინფორმაცია, ძალიან კარგი ინფორმაცია და ამაზე არის ლაპარაკი, ჭორაობა, ასე ვთქვათ, მაგრამ კარგი ჭორაობა, კარგი ლაპარაკი თქვენს ბედნიერებაზეა საუბარი. მინდა გაჩვენოთ ეს. აი ნახეთ. აი ესეთი იყო ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის. აი ასეთი ინფორმაცია მოგაწოდა თქვენ ლენორმანმა ორ ვარიანტად წინა საახალწლო დღეების, ასე ვთქვათ, სამყაროს მადლზე, თუ რას იკეთებს, გიმზადებთ თქვენ სამყარო წინა საახალწლო დღეებში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ ტაროს მიმართ. აგრეთვე ეს მადლიერება აუცილებელია დიახტაროს მიმართ თქვენთვის, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა დიდი მადლობა გითხრათ ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მომისმინეთ და ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და შეგახსენებთ პერსონალურად გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც.
შესაბამისი თქვენთვის მისაღები აპლიკაციის საშუალებით მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით თქვენსავე შეკითხებზე მიიღებთ ინფორმაციას ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით უკვე გამდიდრებული შეიარაღებული ანუ გაფრთხილებული აი ესეთნაირად ხო ასეთი მომსახურება არის ფასიანი უფრო მეტი ინფორმაცია მიიღეთ პირადად დაკონტაქტების დროს კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და შვიდობიანი და ბედნიერების მომტანი ოთხშაბათი დღე ყოფილიყოს. მომავალ შეხვედრამდე.